ახლა ჩვენი სტუდიის სტუმარია ბატონ გიორგი მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს მოკლედ ინიციატივის ავტორები არიან მამუკა მდინარაძე გივი მიქანაძე დავით მათიკაშვილი რატი იონათამიშვილი ირაკლი შატაკიშვილი რამდენი მიმართულებით შეიძლება ვთქვათ რომ ირღვევა სულისკვეთება ერთი მხრივ კონსტიტუციის 12 რეკომენდაციის და ასე შემდეგ ამ კანონპროექტის მიღების შემთხვევაში მოგესალმებით მივესალმები თქვენს მაყურებელს პირველ რიგში ძალიან საინტერესო პასაჟი არის თვითონ ამ ცვლილებათა პაკეტის განმარტებით ბარათში. Სადაც ჩვენ ვკითხულობთ, რომ ესე იგი ევროკავშირი მზად არის, რომ წევრობის კანდიდატის სტატუსი მიანიჭოს მას და 12 პუნქტიანი გეგმა გვაქვს ჩვენ ამისთვის მოცემული ევროკავშირის მიერ. Აღნიშნული პრიორიტეტების მეორე პუნქტში გამოკვეთილია სახელმწიფო ინსტიტუტების სრულად გამართულად საქმიანობისა და გაუმჯობესებული საარჩევნო კანონმდებლობის დამატებით დახვეწის მიზანში შეწონილობა, რისთვისაც განხორციელდა ცვლილებებიო. Ახლა აქ რა არის საინტერესო? Თვითონ აი ამ 12 პუნქტის მეორე პუნქტი, რასაც ციტირებენ განმარტებით ბარათში, გვეუბნება, რომ საარჩევნო ჩარჩოს გაუმჯობესება ეუთო ოდირის და ევროპის საბჭოს, ანუ ევროპის საბჭოს ვენეციის კომისიის მიერ ამ პროცესებში გამოვლენილი ყველა ხარვეზის აღმოფხვრით. ვენეციის კომისიას და ეუთო ოდირს იმ მრავალრიცხოვან დასკვნებში, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით აქვს საქართველოს მიმართებაში გამოცემული, პირდაპირ აქვთ საუბარი ამ საკითხზე, რასაც ეს ცვლილება ეხება. მე მაგალითად 2021 წლის 5 ივლისის დასკვნა მაქვს ხელთ ევროპის ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირისა, სადაც საუბარია შემდეგზე, რომ ალტერნატიული მექანიზმები უნდა იქნეს შემუშავებული ნომინირებისათვის ცესკოს ხელმძღვანელი პირების და ცესკოს წევრებისა, რათა გარანტირებული იქნეს მაქსიმალურად დიდი კონსენსუსი ამ წევრებისათვის, გარანტირებული იქნეს მათი დამოუკიდებლობა და მიუმხრობლობა და ამის შედეგად უნდა გაიგზარდოს საარჩევნო ადმინისტრაციისადმი ნდობა. Და ამიტომაც ეს აქვსთან გამოკვეთილად შრიფტით ოფიციალურ დოკუმენტში, რომ არის იყო შემოთავაზებული კვალიფიციური უმრავლესობა 2/3-ისა, ან ალტერნატივის სახით იყო კიდევ ორმაგი უმრავლესობა, სადაც ოპოზიციის უმრავლესობა. Ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს ინიციატორები ამ განმარტებით ბარათში ტექსტით манипуლირებას ცდილობენ, ან პირდაპირ იტყუებიან. Ну, სულისკვეთება, თუ გგონიათ, რომ შეიძლება სულისკვეთება არ ესმოდეთ მათ რეალურად. Არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის საერთოდ განმარტებადი საკითხი, იმიტომ რომ შავი თეთრზე წერია 12 პუნქტში, სწორედ იმ მეორე პუნქტში, რომ უნდა შეესაბამებოდეს ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის რეკომენდაციებს და ეუთო ოდირის რეკომენდაციებში შავი თეთრზე და თან ეს შავი არის გამოკვეთილი წერია, რომ უნდა არსებობდეს ასეთი ტიპის მექანიზმი, რომელიც შარლ მიშელის შეთანხმებით იქნა და იმ რეფორმის შედეგად იქნა მიღებული და სხვათა შორის აქვე ამ 12 პუნქტის პირველივე პუნქტში წერია, რომ პოლიტიკური პოლარიზაციის მოგვარება 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთების შესაბამისად. კეთილი. მოკლედ, რას აკეთებს ახლა ეს რეკომენდაციის თან წინააღმდეგობაში რომ მოდის უკვე ცალსახად შეგვიძლია ვთქვა, რა არის თავარი მიზანი ქართული ოცნების ამ ინიციატორების ამ კანონში, ანუ საარჩევნო კოდექსში ცვლილებით და რეგლამენტში ცვლილებით, ეს შეიძლება მხოლოდ გიორგი კალანდარიშვილის მხარდაჭერით იყოს ახსნილი, როგორ გგონიათ, იმიტომ რომ ამას არ მალავს ქართული ოცნება, კალანდარიშვილის კანდიდატურა სალომე ზურაბიშვილმა არ წარუდგინა ქართულ ოცნებას და ახლა ის გვერდის ავლით აპირებენ მის გაყვანას. ბუნებრივია, აქ მე მგონი ძალიან მარტივად დგას საკითხი. არ არის აქ საუბარი მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულ პიროვნებაზე, ერთ ან თუნდაც სამ პიროვნებაზე. ეს არის უკვე საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც გულისხმობს გრძელვადიანი არჩევის მექანიზმს, ის ეგრეთ წოდებული ანტიჩიხური მექანიზმი, რომელიც 6 თვით არჩევას ითვალისწინებს და უკვე ამოღებული არის. ეს შეეხება მომავალში ყველა პირს, ვინც პოტენციურად გახდებიან კანდიდატები წევრობისა თუ თავმჯდომარეობისა. შესაბამისად ეს არის ხელისუფლების ხელში, ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის ხელში, რომელიც უბრალო უმრავლესობას აკონტროლებს საქართველოს პარლამენტში, რომ ძალიან უმტკივნეულოდ შეძლონ მან სასურველი კანდიდატების არჩევა 5 წლის ვადით
Centralul Sarcini Poliției. Bătno, Gheorghe, ai macurebos rom avuxnat. Am drum de gasul țălepși. Cer, cartul mă uțnebam, vărșețul s-a surueli candidatii Sarceva, ce-s costauș domari spostuțe, mi-tor mă ubralo ubravle soba conda masta, s-a muzutat texmeti, otkmuț da ati deputatii s-harda ceraș cernebodă, ho, s-a hodam țueli Sarcevi. Mecaț ghetru, s-a hodam țueli ze upro mțirei, ho, iskualipiți uri umravle soba, ho, ori mesame dis umravle soba șcirdeboda, asta e ho, Charles Michel, șetahme, bitgatualist cinebuli, tata, zalen s-a interesuar, e evoluția, rogor mă vedit ce n-a cam de. Tu e gahsot, s-rameti april șetahme, ședegat, gahorțel de Sarcevno, reforma, sadat ce mă rebuli, opirda piracețera, Charles Michel, șetahme, bași, eseti mecanismi. Ori mesame dis umravle soba, orger, da mat șoris. Intervali unde copilul are na otchiriani, şemdeg tu arşed ghebu de ori mesame disumbravle sub consensus, şemdeg iu otchmos da atichmi, tam sami mehute disumbravle subit, xolo amis şemdeg ide otchiri şemdeg tu otchmos da atichmat sarşe grob de buda, ubralo umbravle subit, ayirçevden on ayirçevden ara xutitzlit, aramet ayirçevden eksitwiz vadit. Ese muhda pirveli ve arşevaze ubralo umbravle, sami mehute disumbravle subasatski eksitwit ayirçevden, ese iu tavda pirvela, tot de ertitzmis kan. De შემდეგ მათ ეს შეცვალეს, ანუ თავდაპირველად აირჩიეს ეს პირები 6-თვის ვადით, შემდეგ კიდევ მეორეჯერ 6-თვის ვადით, მაგრამ მაგ ძალიან საინტერესოა, რომ იმავე წლის დეკემბერში შეიცვალა კანონი და შევიდა ცვლილება, რომლის თანახმადაც თუ ვერ აირჩევა ახალი თავმჯდომარე ან წევრი, მოქმედ თავმჯდომარესა და წევრს უხანგრძლივდება უფლებამოსილების ვადა. რამდენი ხნით უხანგრძლივდება, ეს შეიძლება გაგრძელდეს წლები. Სწორედ ასე არის ახლა გიორგი კალანდარიშვილი არჩეული, რადგან მისი კანდიდატურა საქართველოს prezident Masalo Mezurabishvilma bolo konkursis dros agar shestavaza. Bolo konkursis dros anu or man tkva rom ar shedgams kandidaturaze konsensusi da shesavisat azrits ar konda mis shetavazebas. Meore mkhrev Salo Mezurabishvilis chakhsnats modi pirdapir tkvat am protsesidan rogor gamoiqureba. Es aris chemi azrits sore da mis logikuri jaqvi. Tavdapirvelat rodesats es gakhangzlivebis shesakheb norma chaitsera saarchevno kodekshi. Albat iqo is gatvla rom prezidenti tsaradgens sasurvel kandidatebs da შემდეგ უბრალო უმრავლესობით 6-თვიანი ვადით რამდენჯერაც საჭირო იქნება იმდენჯერ გამოუცხადებენ დობას. მაგრამ როდესაც დადგნენ ფაქტის წინაშე სალომე უზურაბიშვილმა უკვე აღარ წარადგინა პარლამენტის აღარ წარუდგინა პარლამენტს ეს კანდიდატები, აქ შეიქმნა ძალიან სერიოზული სამართლებრივი პრობლემა. დღემდე, აი 9 თვე არის გასული, ის კონკურსი ერთხელ ჩავარდა, უბრალოდ ის პირველ კონკურსანტებს მხარი არ დაუჭირა პარლამენტმა და დღემდე არიან დარჩენილი და მეხელმეორე თუ საქართველოს პრეზიდენტის მიერ პარლამენტისთვის წარდგენილი პირები, ასე ვთქვით, ჰაერში გამოკიდებული, იმიტომ რომ ამ ყველა ვადაც გასულია. 14 დღიანი ვადები არის და აგერ 9 თვე არის გასული. არ არსებობს არანაირი სამართლებრივი ინტერპრეტაცია, რომელიც ამას გაამართლებდა. Კი ბატონო, საინტერესო ასევე ის, რომ კონკურსის ჩატარების და წარდგინების უფლებამოსილებას ანიჭებს ეს კანონი პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილს. აქ ერთგვარად სახალხო დამცველის წარდგენის მოდელი. დიახ, თვალ იდენტური მოდელი არ არის, მაგრამ ძალიან ჰგავს ამ თვალსაზრისით. იქ უბრალოდ არ არის ეს პრობლემა კონსტიტუციასთან შესაბამისობაში, კონსტიტუციის სულისკვეთებასთან შესაბამისობაში, იმიტომ რომ პრეზიდენტს თუნდაც ისეთ მართველობით მოდელში საპარლამენტო რესპუბლიკის, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ახლა არსებობს, აქვს შეიძლება უფრო მეტად ცერემონიული უფლებამოსილებები, მაგრამ აქვს ასევე რეალური უფლებამოსილებები. მართალია იქ წერია, რომ პრეზიდენტი მონაწილეობს ცესკო თავმჯდომარისა და წევრების არჩევის საკითხში. წარმომადგენელი იქნება კომისიაში. მაგრამ ესეთ დონეზე დაყვანა კონსტიტუციის დებულებების განმარტებისა, რაც აისახა უკვე ამ პროექტში, ეს არის კონსტიტუციის პროფანაცია, ეს არის კონსტიტუციის სულისკვეთების წინააღმდეგ, ეს არის მხოლოდ ფორმალისტური გაგება გარკვეულწილად. შეუძლია ეს სადავოდ გახადოს საკონსტიტუციო სასამართლოში სალომე ზურაბიშვილს თუ ამის სურვილი? როგორც კონსტიტუციონალისტი მე პირველადი შეფასებით გეტყვით, რომ ეს შესაძლებელი იქნება, ეს რომ საგანი გახდეს. დიახ, ამ გადაწყვეტს საკონსტიტუციო სასამართლოს კიდევ სხვა საკითხია, მაგრამ საინტერესოა, ფაქტობრივად სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაცია ამ ინიციატივას ჯერჯერობით არ გამოხმაურებია და აქვე ამ ცვლილებათა პაკეტში ასევე წერია, რომ თუ პირველ ჯერზე უბრალო უმრავლესობით ქართული ოცნება ვერ აირჩევს, მეორე შემთხვევაში ექნება სალომე. აი, ეს არის ჩემი აზრით სწორედ კონსტიტუციის პროფანაცია, რომ ასეთ ფორმალისტურ დონეზე დაიყვანონ პრეზიდენტის დისკრეცია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი, რომ ნახავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი და პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს.